დასავლეთი რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს ამკაცრებს. ახალი სანქციების შესახებ განცხადებები დღეს შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირში გაკეთდა. ამის მიუხედავად რუსეთი პოლიტიკას არ ცვლის. აღმოსავლეთ უკრაინაში კი ვითარება კვლავ უკიდურესად დაძაბულია. რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციები დღეს საერთაშორისო მედიის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ფონზე დასავლეთი მოსკოვს უმოქმედობაში ადანაშაულებს და გამკაცრებული სანქციებით პასუხობს. ევროკავშირის სანქცირებულ კომპანიათა და პირთასიას ივლისის ბოლომდე გამოაქვეყნებს. ამასთან ევროპელმა ლიდერებმა ევროპის საინვესტიციო ბანკს რუსეთთან ფინანსური ოპერაციების შეწყვეტის თხოვნით მიმართეს. ჩვენ იმედ გაცრუებულები ვართ, სამწუხაროა, რომ რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების მიღება გვიწევს. სიტუაციის დასარეგულირებლად უკრაინაში არაფერი შეცვლება. რუსეთის წინააღმდეგ სანქციები გაამკაცრა ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც. ახალი სანქციების სიაში მოხვდნენ რუსი ჩინოვნიკები, რუსული კომპანიები, ასევე დონეცკისა და ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკების წარმომადგენლები. კერძოდ, სანქციები შეეხოთ რუსულ კომპანიებს, როსნეფს, კონცერნ კალაშნიკოვს, გაზპრომბანკს, ვნეშეკონომ ბანკს და კიდევ რამდენიმე კომპანიას. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაწესებული სანქციების სიაში არიან რუსეთის სახელმწიფო დუმის ვიცესპიკერი სერგეი ნევეროვი, ყირიმის საქმეთა მინისტრი ოლეგ საველევი, დონეცკის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ალექსანდრე ბოროდაი და სხვა რუსი მაღალჩინოსნები. ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტის საგარეო აქტივების კონტროლის ოფისის გადაწყვეტილებაზე კომენტარი გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა. ვლადიმერ პუტინის თქმით, რუსეთის წინააღმდეგ სანქციების დაწესება ამერიკის ინტერესებს დააზარალებს. მსგავსი შინაარსის განცხადებას აკეთებს რუსეთის პრემიერ-მინისტრიც. დიმიტრი მედვედევი აცხადებს, რომ ეს სანქციები ვერც რუსეთზე მოახდენს გავლენას და ვერც უკრაინას დაეხმარება. რუსეთი უკრაინაში სიტუაციის დასარეგულირებლად შესაბამის ნაბიჯებს არ დგამს. დღეს ჩვენ რუსეთის თავდაცვის უწყებების და რუსული ბანკების წინააღმდეგ სანქციები დავაწესეთ. ჩვენი ეს ნაბიჯი რუსეთის მიერ აღმოსავლეთ უკრაინაში სიტუაციის დეესკალაციისთვის დადებული პირობის დარღვევის პასუხია. დასავლეთის მიერ დაწესებული სანქციების მიუხედავად რუსეთი პოლიტიკას არ ცვლის. აღმოსავლეთ უკრაინაში კი კვლავ დაძაბული ვითარებაა. 5 უკრაინელი ძალოვანი დაიღუპა და 11 დაშავდა უკრაინის აღმოსავლეთით გასული დღეღამის განმავლობაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების შედეგად. ამის შესახებ უკრაინის ეროვნული უსაფრთხოების სამსახურის საინფორმაციო ცენტრის სპიკერმა ანდრეი ლისენკომ განაცხადა. მისივე თქმით, ტერორისტებმა შეტევა მიიტანეს დონეცკის ოლქის დასახლებულ პუნქტ მარინოვსკაზე. 15 ივლისის ოფიციალური მონაცემებით, უკრაინაში ანტიტერორისტული ოპერაციის დაწყების შემდეგ დაიჭრა 922 და დაიღუპა 258 უკრაინელი ძალოვანი.